საკუთარი თავის წარმოჩენა და გარშემოყოფებისთვის ჩვენზე ისეთი შტაბეშტილების შექმნა, როგორიც გსურს, საკმაოდ მარტივია. Პრობლემა მხოლოდ იმაშია, რომ იმიჯების ძიებაში შეიძლება საკუთარი მეც კი დავკარგოთ. Როგორები ვართ რეალურად და როგორები გვინდა ვიყოთ? ამას უფრო საზოგადოების დამოკიდებულება განაპირობებს. ჩემი პირადი სივრცე, სწორედ ასე ჰქვია ჯიჯი რეჯინის ფოტო ინსტალაციას, რომელიც window project-ის ფარგლებში განხორციელდა. Მე ვუწოდებ ადამიანებს, რომ მოდი არ დავაბრალოთ გეოგრაფიას, სადი მყოფები. Შენ თუ გინდა შექმნა შენი საკუთარი სივრცე, ვერავინ ვერ შეგისლის იმაში. ჩემი აზრით, ჩვენ თვითონ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ შევქმნათ ჩვენი საკუთარი სივრცე. Და ასე უნდა ვიზრუნოთ, რომ ის შექმნილი სივრცე არავინ არ დავიწროოს. გამოფენაზე ფოტოხელოვანმა ორი ნამუშევარი წარადგინა. პირველ მათგანში სკამზე კომფორტულად მოკალათებული მამაკაცია ასახული, ადამიანი, რომელიც თავისი იმიჯის მსხვერპლია. ამას გმირის თავზე ჩამოცმული პოლიეთილენის პარკი ასახავს. მისი მოჩვენებითი კომფორტი მხოლოდ ილუზიაა. აი, მეორე ფოტოში კი ფანჯარაზე სახემიბჯენილი ბიჭი ჩანს, ადამიანი, რომელიც საზოგადოებას აკვირდება, თუმცა მისი მოსაზრება ცხოვრების სტილს ვერ უცვლის. მე ძალიან მომწონს საერთოდ ეს პროექტი, window project-ი. ჯიჯი მომით რომ მევაკეთებ, ხო ზუსტად ვიცოდი, რაღაცა ისეთ არანორმალურს გააკეთებ და მაქსი არის ძალიან აი, როგორ გითხრა, მე რაღაც შეიძლება მაქსისგან გააკეთო და ნუ ჯიჯიც კიდევ ერთხელ დამტკიცა, რომ არის, ამ ვიცი, ჩემთვის ყველაზე მაგარი. ვერ ვიტყვი, რომ უსაფრთხოა, გაჩა ვინ გაბედავს და ვინ არა. ამ შემთხვევაში ჯიჯი ის ადამიანია, რომელიც ყოველთვის გააკეთებს იმას, რაც მას სურს და ყოველთვის წარმატებულად იზავს ამ ყოველივეს. ვის როგორ გამოვა, ეგ უკვე მათი და გადასაწყვეტია. ინდივიდუალიზმის დაკარგვა ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა, რომელიც ნებისმიერი ასაკის და სოციალური ფენის წარმომადგენელს შეიძლება დაემართოს. საზოგადოების მოსაზრებები ჩვენზე ხომ დიდ გავლენას ახდენს და ცხოვრების სტილს გკარნახობს. მე უწოდებ ადამიანებს, რომ ყველანაირად ეცადონ, რომ პირველ რიგში იმუშაონ თავის თავზე და მერე გადაწყვიტონ, თუ ვინ უშლის ამათ ამ შექმნაში. აუ, ფიქრობ, რომ ცოტა რთული არის საქართველოში შენი პერსონალური სივრცე შეიქმნა და ამ სივრცეს გასცე, მაგრამ მგონია, რომ ყველა ვინც მოინდომებს, ყველას შეუძლია და ჯიჯი სწორედ ეგ უნდა დაეჩვენებინა, რომ არ უნდა ვიჯდეთ ჩარჩოებში და ყველამ უნდა გავაკეთოთ ის, რაც გვინდა და შენ აკეთებ იმას, რაც გინდა ყოველთვის. ყოველთვის ვცდილობ ყოველ შემთხვევაში, რომ ეგ გავაკეთოთ. ჯიჯი რეჯინის ფოტოინსტალაცია რუსთაველის გამზირზე გაიმართა. ნამუშევრების შესაფასებლად ბევრი ადამიანი შეიკრიბა. საზოგადოება, რომლის რაღაც ნაწილის ცხოვრება და დამოკიდებულებები სხვების აზრის გავლენით შეიძლება დამახინჯებულიც კია. თუმცა მეორე ნახევარის შემთხვევაში გარშემომყოფთა მოსაზრებები და მათში მიღებული წესები პიროვნებისა და პირადი სივრცის ხელოვნურ ცვლილებას ვერ ახერხებს.